მოგესალმებით მეგობრებო, ეს გახლავთ YouTube არხის სპირდაურა, მე გახლავთ დიმიტრი მანჯავიძე. დღეს ვსურს წარმოგიდგინოთ საფთელი აპარატი, არტის საფთელი ქვაბი, რომლის სახელწოდებაა ფუტურისტი. მას აქვს შესაძლებლობა იმუშაოს როგორც პირველ ნახატზე, პირველი გამოხტისთვის, პოტ სტილის რეჟიმში, ასევე სადისტილაციო რეჟიმში და ასევე რაც ყველაზე მეტად ახასიათებს ამ აპარატს არის მისი სპირტის გამოხტის შესაძლებლობის ფუნქცია. თვითონ ქვაბის აღწერილობა მე ზოგად ვიდეოში გადმოცემული მაქვს მონაცემები და ყველაფერი, მე ამ ვიდეოს ლინკს მიუთითებ, აღწერილობაში შეგიძლიათ ნახოთ როგორი თვისებების არის ქვაბი. ხოლო რაც შეეხება მის სვეტებს, ეს ყველა დანარჩენი აპარატურის, რომელიც შემქელთ არის, რომელიც გაყიდვაშია, განსხვავდება იმით მისი სვეტები, რომ ეს არის 72 მმ-იანი სვეტები. სხვანაირად ვიტყვით, 3 ძიუმიანი დიამეტრის სვეტები. მისი სიმაღლე თითეული სვეტის კომპლექტაციას მოყვება 2 სვეტი. შუა ნაწილში მას აქვს მანჟეტი. აი რომ გაჩვენო წარმოდგენა, აი აქ არის გილზა, გილზაზე მაგრდება აი ესეთი სილიკონის მანჟეტი და ამ მანჟეტს უკვე მაგრდება მარტივად ელექტროთერმომეტრი. სადია ელექტროთერმომეტრი, საჭიროა იმისთვის, რომ ვაკონტროლოთ პროცესი. მისი სიმაღლე გახლავთ 65 სანტიმეტრი თითეულის და როგორც ვთქვი, დიამეტრი არის 3 ძიუმი, 72 მმ გახლავთ მისი დიამეტრი. პირველ რეჟიმს რაც შეეხება, ანუ პოდ სტილის პირველი გამოხტისთვის, მისი მუშაობის რეჟიმი კონსტრუქციულად აი ასე გამოიყურება. ხსნით დეფლეგმატორს, მასზე ვამაგრებთ ხამუთით, აი ესეთ დამხშობს. ხამუთით მარტივად მაგრდება. გვაძლევს საშუალებას, რომ დეფლეგმატორი გამოვრიცხეთ, მოხსენით, ორთქლი დაუხკოლებლად გაივლის სვეტს, არ შევა დეფლეგმატორში და წამოვა კონდენსატორისკენ. აქ გვაქვს ონკანი, ეგრეთ წოდებული შარავოი, ეს შეგვიძლია დავუკეტოთ და გავუკეთოთ. ну ах цадия ერთ შენიშვასაც შევიტან, არ უნდა როცა დუგდება ქვაბი ორთქლი რომ წამოვა, ეს თუ დაკეტილი დახტა წნევა დაგროვდება და წარმოქმნის დაგროვილი წნევა საშიშროებას, ესეთი რაღაცა არ უნდა დაგვემართოს, ყურადღებით უნდა ვიყოთ. მაშასე გაღებულია სრულად პოტ სტილის რეჟიმში მუშაობისას ონკანი სრულად არის გაღებული და მოდის პროდუქტი, ანუ ხდით მაქსიმალურად სწრაფად პირველ გამოხტაზე და აი ეს რეჟიმი გააჩნია ამ სვეტს, პირველი რეჟიმი. ეს მაცივარი, მისი უტილიზების კოეფიციენტი წარმოებელის მიერ არის მითითებული, რომ არის 3 კილოვატი.
3 კილოვატ ენერგიის მიცემაზე ჩვენ მივიღებთ ცივ არაქს. ანუ შეძლებს ეს კონდენსატორი რომ გააციოს 3 კილოვატ სიმძლავრეზე ორთქლი და მივიღოთ სითხის სახით გაციებული არაქი. წარმადობა დაახლოებით 3 კილოვატზე თუ ვამუშავებთ ეს მოქცევს დაახლოებით 6-7 8 ლიტრა აი ამ რაიონში. გააჩნია როგორი სპირტნერგეულია, რა ალკოჰოლის შემცველობის და ასე შემდეგ, ამაზეც არის დამოკიდებული. თუ დაბალ ალკოჰოლურია, ნაკლებ პროდუქტს გვაძლევს, თუ შედარებით მაღალ ალკოჰოლურია და უშუალოდ, მაშინ მოქცევს 7-8 ლიტრა. თუ არა, მაშინ 6-7 ლიტრა, 5-6 ლიტრა და ასე შემდეგ. რა შეიძლება კიდე ითქვას ამაზე? პრინციპში ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე სადისტილაციო რეჟიმის სადისტილაციო რეჟიმზე და ამ შემთხვევაში კლავ მოგვიწევს დეფლეგმატორის დამონტაჟება. თუმცა დამონტაჟება სხვა მაღალი სიტყვა, დამაგრება უბრალოდ მარტივად და მოსახერხებლად. აი ესე დავამაგრებთ ხამუთით. ამ შემთხვევაში უკვე გადავედით ჩვენ დისტილაციის რეჟიმზე. არომატული წარყების მისაღებად, არომატულში გულისხმობ იმას, როდესაც დისტილას გააჩნია საწყისი ნედლეულის არომატი. პურის არის, ხორბლის არის, კი ბატონო, ხორბლის არომატი მოყვება და ასე შემდეგ. დეფლეგმატორი მუშაობს, ცხადია ორივე კონდენსატორს, აი ამ კონდენსატორს და ამ კონდენსატორს, როდესაც დეფლეგმატორი ქვია ასევე, შემცვლელი წყალი, გამომცვლელი წყალი, გამომცვლელი წყალი მიეწოდება უკვე დეფლეგმატორის შემცვლელს და საბოლოო ჯამში აი ამ გამომცვლელიდან მიდის უკვე კანალიზაციაში ეს წყალი. ამ გნებად სხვა რამეში გამოიყენებ, ცხელი წყალი იქნება ეს. დისტილაციის რეჟიმში ჩვენ დაგჭირდება მეორე გამოქტაზე, პირველ გამოქტაზეც გნება აი ასეთი სპილენძის სხეული, პანჩენკოვის რეგულარული ჩანაცხობი ქვია ამას. გნებავთ 1 ცალი, გნებავთ 2 ცალი, 3 ცალი, ეს ცალკე არის კომპლექტაციაში არ შედის, თუმცა მაქვს პაკიდვაში ესეთი ბადე სპილენძისა, რომელიც ხელს უწყობს პროდუქტის გოგირდის წყალბადის მინარევისგან გაწმენდაში. ვათავსებთ აი ამ ხვეულს მილში, იგივე აი ამ მილში ვათავსებთ რამდენის ფსურს და უკვე მუშაობთ ჩვენ სადისტილაციო რეჟიმში. პროდუქტი ცხადია, ჩამოდის აქედან, გაივლის რა ორთქლი, სვეც გაცივდება, დაბრუნდება და პროდუქტი უკვე მიიღება აქედან. მე უნდა თქვა ასევე, რომ ამას ეს პროდუქტის მიღების კვანძი მუშაობს ორთქლით მიღების პრინციპზე. არის სითხით მიღების კვანძი, არის ორთქლით მიღების კვანძი. ზოგჯერ ორივე ერთად არის. ამ შემთხვევაში წარმოებელმა გაითვალისწინა გადაწყვიტა უბრალოდ ორთქლის მიღების კვანძის მოთავსება ასეთ სვეტზე და ჩვენ ვიღებთ, ცხადია, სურვილისამებრ აი ამ ორთქლის მიღების კვანძიდან. რამდენზეც ჩვენი სურვილია 1 ლიტრა, 2 ლიტრა, 3 ლიტრა საათში, ეს უკვე დისტილერის ტექნიკაზე და გემოვნებაზეა დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში სადისტილაციო რეჟიმში მუშაობს ეს სვეტი. ეხლა რაც შეეხება სპირტის გამოხდის რეჟიმი, ანუ სარექტიფიკაციო რეჟიმი. თუ დისტილაციის რეჟიმისთვის საკმარისი იყო ეს სვეტი, მხოლოდ ერთი სვეტი 65
სანტიმეტრის სიმაღლის, სრულებით საკმარისია. აი ამ სვეტზე, ამ დისტილაციის რეჟიმში ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ როგორც 92% ალკოჰოლის შემცველობის, ისე 80 და ჩვენი სრულისამებრ დავარეგულიროთ ის პროცენტული, ის ალკოჰოლის პროცენტული მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ გვჭირდება და ჩვენ გადავწყვეტ. თუმცა სხვა ვითარებაა სარექტიფიკაციო რეჟიმისას. მას ეთქმევა მეორე სვეტიც, ეხლა ჭერი აღმაძლებს სიმაღლეს, მეორე სვეტიც 65-70 გამოდის, ხადია მეტრა 30 სიმაღლის სვეტი. წარმოებელი დაჟინებით ამტკიცებს, რომ ამ სვეტზე მუშაობისას ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ საათში 2 ლიტრის ოდენობით 96 და 6 ალკოჰოლის შემცველობის სპირტი. საკმაოდ ხარისხიანი. მე ვფიქრობ, რომ ასეა, ვინაიდან ჩვენს გამოცდილებაში ამაზე ვიწრო სვეტი, რომელიც არის 51 მმ, მე ვიღებ უმაღლეს ხარისხის სპირტს მხოლოდ ლიტრა ნახევარი საათში. ამ შემთხვევაში, ვინაიდან განიერია მილი სვეტი, ეს შესაძლებლობას გვაძლევს გაიზარდოს, ხადია, პროდუქტის მიღების რაოდენობა. ამ კომპლექტაციაში წარმოებელმა ესე გადაწყვიტა, ყოველ შემთხვევაში არ შედის სპირალურ პრიზმატული ჩანაწყობი. აი ესეთი რაღაცა არის სპირალურ პრიზმატული ჩანაწყობი, მე წინა ვიდეოში გაჩვენეთ ეს როგორ გამოიყურება. Ну, ესეთი რაღაცა ხვეულია. მასში თები მეცნიერული მუშაობა არის ჩატარებული იმისთვის, რომ აი ესეთმა კონფიგურაციის ხვეულმა, პრიზმატულად დახვეულმა მავთულმა შეძლოს ეფექტურად იმუშაოს სპირტის მიღების თვის, სპირტის მიღების პროცესში. ამ სვეტებს ორივე სვეტს სჭირდება მისი სრულად შევსებისთვის 5 კილოგრამი სპირალურ პრიზმატული ჩანაწყობი, რომელიც ცალკე იყიდება როგორც ზემო დაბლში. ეს რომ მოვათავსოთ სვეტში სპირალურ პრიზმატული ჩანაწყობი, ამისთვის ძირში დავამაგრებთ რა სვეტს, აი ამას დავუდებთ ძირში, ეს რაღაცა ახლდა ჩვენო, რომ ეს სპირალურ პრიზმატული ჩანაწყობი არ გამოგვეყაროს. აი ესეთი რაღაცა, თუ ჩანს კარგია, ფონი ჩანს. აქ უმაგრდება, ეს მაგრდება უკვე მთლიანად ქვაბის თავსახურის ხელზე და უკვე გადავაბავთ რა მეორე მილსაც, ხრით ამ სპირალურ პრიზმატულ ჩანაწყობს ვავსებთ ორივე მილს, ტვირთავ 5 კილოგრამი აი ამ ჩანაწყობით, რომელიც სპეციალურად სპირტის ხდისთვის არის განკუთვნილი და არა დისტილაციისთვის. დისტილაციისთვის ეს ჩანაწყობი არ გჭირდება. მაშასე მე მგონი ყველაფერი თქვი, ეხლა მე არ მიყვები სპირტის ხდის ტექნიკას, როგორ ხდება სპირტის გამოხდა, მე სხვა ვიდეოებში მაქვს, თუ ჩაყვებით ჩემს გადაღებულ ვიდეოზე, მე მაქვს იქ მოცემული სპირტის ხდის, როგორ ხდება სპირტის გამოხდა, რა უნდა გავითვალისწინო და ასე შემდეგ. ბევრი ნიუანსი ახლავს სპირტის გამოხდას. ცხადია, ჩემი ვიდეო სრულად ვერ გადმოსცემს სპირტის ხდის ტექნიკას, თუმცა ძირითადი რაღაცები მაქვს მოცემული და შეგიძლიათ გაეცნოთ და თქვენს უკვე პრაქტიკაში ნახავთ, კიდე იქ გამოჩნდება ცხადია ბევრი სხვა ნიუანსი, რომელიც მე გამომრჩა ალბათ ჩემს აღწერილობაში, ჩემს ვიდეოში სპირტის ხდის შესახებ. ეს არის მეგობრებო კომპლექტაციაში რა შედის. მე ამას ვიდეოს ბოლოში აღწერილობაში გადმოვცემ. ფასებს დავდებ ასევე ცალკე რა ფასი აქვს სპირალურ პრიზმატულ ჩანაწყობს, თუ თქვენ მოისურვებთ რომ სპირტი გამოხადოთ,
ეს აუცილებლად დაჭირდება 5 კილოგრამი შეიძლება აი ამ ორივე სვეტს რომ შევავსოთ სრულად. ასე მეგობრებო, ძალიან კარგი აპარატია. განსაკუთრებით მომწონს ეს სპირტის ხდის რეჟიმში, ვინაიდან ცხადია ერთი რომ ხარისხიან სპირტს ვიღებთ, მეორე რომ ორჯუიმიანი სვეტისგან განსხვავებით მეტ შესაძლებლობებს გვაძლევს, მეტ დროს ზოგავთ, ენერგიას და ასე შემდეგ. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ, მიაჭირეთ შეტყობინების ზარის რილაქს, ვინაიდან სწრაფად მოვივართ შეტყობინება ახალი გადაღებული ვიდეოს შესახებ. მაღაზია მდებარეობს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუმცა აღწერილობაშიც მექნება მითითებული, დეზერტირების ბაზრის ცენტრალურ შესასვლელთან უნდა მობრძანდეთ. დიდად აწერია კედელზე დეზერტირების ბაზრის ცენტრალური ბაზარი, უბრალოდ ცენტრალური ბაზარი, დიდად აწერია ციტლად კედელზე. შესასვლელთან მან მობრძანდებით, დამირეკავთ 5 5 1 50 92 72, მე შეგხვდები ცენტრალური ბაზრის შესასვლელთან დეზერტირების და გამოგიწვევით ჩემს მაღაზიაში. ზუსტ მისამართს, მეგობრებო, მაპატიეთ, ვერ გეუბნებით, ვინაიდან ამ ტერიტორიას დეზერტირების ბაზრის საბიტუმო ბაზარი არის, ეს ხილბოსტნისა და 1 ნომრის ქვეშ არის და ცხადია ტერიტორია და ადგილი დიდია და ამიტომ მიწევს რომ შეგხვდეთ და გამოგიწვევთ მოკლედ აი ჩემი მაღაზიისკენ. Ну, обычно с мапатиет, მაგრამ მეც თვათ არავარ დამნაშავე ამაში. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ, მეგობრებო. შეიძინეთ ხარისხიანი აპარატურა, თანამედროვე აპარატურა და მიიღეთ ხარისხიანი პროდუქტი. პატივისცემა დიმიტრი მანჯავიძე.